ბრიუსელში ევროპული საბჭოს ორდღიანი სამიტი დაიწყო. Ერთ-ერთი მთავარი თემა უკრაინაა. განიხილება რუსეთისთვის უკრაინაში შეჭრის გამო გაყინული აქტივების გამბლოკვა, მიღებული შემოსავლების გამოყენება უკრაინის მხარდასაჭერად. თუმცა გერმანულ მაუწყებელს დოიჩე ველეს მაღალჩინოსანმა დიპლომატმა ანონიმურობის დაცვის პირობით უთხრა, რომ ევროკავშირის ლიდერები ამ გადაწყვეტილებას სავარაუდოდ ვერ მიიღებენ უნგრეთის პოზიციის გამო. ლიდერები ასევე განიხილავენ ევროპის უსაფრთხოების და თავდაცვის პოლიტიკას, ახლო აღმოსავლეთში განვითარებულ მოვლენებს, გაფართოების პოლიტიკას, საგარეო ურთიერთობების, მიგრაციის, სოფლის მეურნეობის საკითხებს. სოფო ნაცრუშვილი მუშაობს თემაზე, ის გვიერთდება პირდაპირ ეთერში პირველი განცხადებებით. სოფო, გისმენთ. უკრაინის ომი ევროპის ომია და თუ ვლადიმერ პუტინი გაიმარჯვებს, ის უკრაინაზე არ გაჩერდება. ასეთია მთავარი გზავნილი დღეს ბრიუსელიდან. ევროკავშირის ქვეყნების ლიდერები ორდღიან სამიტზე უკრაინის დახმარების განსახილველად შეიკრიბნენ. ერთ-ერთი მთავარი თემა გაყინული რუსული აქტივებისგან მიღებული შემოსავლის საკითხია, როგორც უკვე აღნიშნა. დღის წესრიგში ამ თანხის უკრაინისთვის გადაცემა დგას. ინიციატივით ევროკომისია გამოვიდა. ამ ინიციატივის მიხედვით შეიარაღებისთვის უკრაინას ამ თანხის 90% უნდა გადაეცეს. ცნობილია, რომ წევრი ქვეყნების დიდი ნაწილი ინიციატივას მხარს უჭერს, თუმცა ბრიუსელში წინააღმდეგობას კვლავ უნგრეთისგან ელიან. კიდევ ერთ წინააღმდეგობას უნგრეთისგან ელიან ევროკავშირის გაფართოების საკითხსაც, რაც ასევე განხილვის ერთ-ერთი მთავარი თემა იქნება ორდღიანი შეხვედრისას. სამიტს სტუმრის რანგში გაეროს გენერალური მდივანიც ესწრება. როდესაც ქაოტურ სამყაროში გვიწევს ცხოვრება, მნიშვნელოვანია დავიცვათ პრინციპები. ეს პრინციპები ნათელია: გაეროს ქარტია, საერთაშორისო სამართლის ნორმები, ქვეყნების ტერიტორიული მთლიანობა და საერთაშორისო ჰუმანიტარული კანონი. ეს არის მიზეზი, რატომაც გვჯერა, რომ არსებითად მნიშვნელოვანია კონდეს მშვიდობა უკრაინაში, რომელიც იქნება სრულ შესაბამისობაში პრინციპებთან. ეს ნიშნავს მშვიდობას, სადაც დაცულ იქნება საერთაშორისო სამართლის ნორმები, გაეროს ქარტია და უკრაინის ტერიტორიული მთლიანობა. ესტონეთმა ახლა ხანგამოყო უკრაინისთვის 20 მილიონი ევროს ღირებულების სამხედრო დახმარების პაკეტი. იმედი მაქვს, რომ სხვებიც იმავეს გააკეთებენ. ჩვენ ვთქვით, თუ ყველა აიღებს საკუთარ თავზე პასუხისმგებლობას, რომ მთლიანი შიდა პროდუქტის 0.25% გამოყოს უკრაინის სამხედრო მხარდაჭერისთვის, რუსეთის შეჩერებას შევძლებთ. მეორე მნიშვნელოვანი საკითხია გავხსნათ მოლაპარაკებები. დეკემბერში მივიღეთ გადაწყვეტილება და წინ უნდა წავიწიოთ ამ მიმართულებით. კიდევ ერთი საკვანძო საკითხი რუსული გაყინული აქტივების შემოსავლების გამოყენება. დიახ, ჩვენ ვისურვებდით მეტის ნახვას, მაგრამ ამ მოგების გამოყენება პირველი ნაბიჯია, რომ გავაგრძელოთ უკრაინის დახმარება. მნიშვნელოვანია უკრაინის სამხედრო მხარდაჭერის ახალი საშუალებების გამოძებნა. ჩვენ გვესმის ვოლოდიმირ ზელენსკის მოწოდებები ევროინტეგრაციის დაჩქარებისკენ. ჩემთვის უმნიშვნელოვანესია იმის ნახვა, რომ ევროპული ინსტიტუტები მზად არიან მოლაპარაკების წლევანდელ ივნისში დასაწყებად. უკრაინამ აუცილებელი რეფორმები განსაკუთრებით რთულ ვითარებასა და პირობებში გაატარა. ახლა ჩვენი ჯერია. მნიშვნელოვანია ჩვენი თავდაცვის გაძლიერებაც. უნდა გაგრძელდეს სანქციების პოლიტიკა. ჩვენ ხედავთ, რომ ბევრი ქვეყანა ეხმარება რუსეთს ამ სანქციების თავის არიდებაში და ეს უნდა შევაჩეროთ. საბჭო შეხვედრა დღეს მნიშვნელოვანია, რადგან საერთაშორისო არენაზე ძალიან ცუდი ვითარებაა და ჩვენ გარმოითხოვს გადამწყვეტი ნაბიჯების გადადგმას. უკრაინასთან დაკავშირებით ვართ ერთიანი და ვიცით, რომ უნდა მივცეთ უკრაინას, რაც ჭირდება, და ესაა იარაღი, საბრძოლო მასალა, რომ უკრაინამ შეძლოს გამარჯვება. ეს ჩვენი ომიცაა. თუ უკრაინა დამარცხდება, პუტინი რა თქმა უნდა არ გაჩერდება უკრაინაში. ამიტომ ჩვენ უნდა ვუზრუნველყოთ უკრაინის მხარდაჭერით, საერთაშორისო სამართლის ნორმებს ზე დაფუძნებული წესრიგი აღდგეს. ბრიუსელში შეკრებილ ევროკავშირის წევრი ქვეყნების ლიდერებს დღეს ონლაინ ჩართვის მეშვეობით მიმართავს უკრაინის პირველი პირიც. ასევე დღეს ბრიუსელში განიხილავენ უკრაინის დახმარებასთან ერთად ევროკავშირის თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებას, მათ შორის სამხედრო წარმოების გაზრდას.